მე გავიმარჯვე Erasmus Plus-ის გაცვლით პროგრამაში და შესაბამისად თებერვლის თვეში მივემგზავრები ირლანდიაში. Erasmus-ი არის ხალხთაშორისი კიბე, რომელიც აახლოებს ერებს და აძლევს მათ საშუალებას, რომ გახდნენ ინტერკულტურულები, ასევე სხვადასხვა კულტურული გაცვლა მოხერხდეს, ჩვენმა თაობის წარმომადგენლებმა დავაგროვოთ ცოდნა, ვნახოთ ახალი ქვეყნები, გავხდეთ უფრო მეტად დამოუკიდებლები, ვისწავლოთ ევროკავშირის ღირებულებები და წარმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყანა. შევავსე სააპლიკაციო ფორმა, სადაც დავწერე სამოტივაციო წერილი, ასევე დავწერე ესე საკუთარ თავზე, ვისაუბრე ერასმუსის მნიშვნელობაზე, გაცვლითი პროგრამის მნიშვნელობაზე, რატომ მსურდა მონაწილეობა, რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, ჩემი ქვეყნის წარმოჩენას, ასევე ვისაუბრე საქართველო ევროკავშირის ურთიერთობებზე, ჩემ სამომავლო ხედვებზე, გეგმებზე და რადგანაც პროექტი შეეხებოდა ლიდერობას და არის ესეთი პროექტი მომავალი ლიდერები, მომიწია სხვადასხვა ლიდერული ფორმის განხილვა, ასევე საკუთარი პოტენციალის ამ მხრივ დაფიქსირება და შესაბამისად მოხდა ისე, რომ დამიკავშირდნენ, ამარჩიეს 300-ზე მეტ აპლიკანტს შორის და 14 ბავშვი მივემგზავრებით. დაახლოებით ერთ კვირაზე მეტი მივდივარ ირლანდიაში, ქალაქ კორკში, ასევე სხვადასხვა ქალაქებსაც დავათვალიერებთ და გარდა იმისა, რომ ახალ ქვეყანას ვნახავ, ჩემ ცოდნას კიდევ უფრო გავიღრმავებ, თვალსაწიერს გავიფართოვებ, ვთვლი, რომ ეს არის საუკეთესო გზა, ჩემი პოტენციალი წარმოვაჩინო, ჩემი უნარები განვავითარო და რაც ყველაზე მთავარია, ჩემი ქვეყანა ღირსეულად წარვადგინო, ძალიან ბევრი ახალი მეგობარი შევიძინო და ირლანდიელებს, ვისთან ერთადაც მექნება კომუნიკაცია, ვისთან ერთადაც მივიღებ ამ პროექტში მონაწილეობა, მინდა რომ ჩემი ქვეყანა გავაცნო და რაღაც პერიოდის შემდეგ ყველამ იცოდეს უკვე სად არის საქართველო, რამდენად კარგი ქვეყანა ვართ, რამდენად მივისწრაფვით ევროპისკენ და ასე შემდეგ. მინდა ყველა ჩემ თანატოლს ვუსურვო, რომ იყვნენ მიზანსწრაფულები, რადგან ნებისმიერი სურვილი თუ ოცნება არის ხელშესახები. გამორიცხულია თუ კი ოდესმე რამეს მოინდომებენ და ამისთვის საკუთარი თავის განვითარების გრძელ გზას გაივლიან, საბოლოო ჯამში შედეგი ვერ მიაღწიონ. და მათ შორის არც ის არაა შეუძლებელი დღევანდელ სამყაროში, რომ ვესტუმროთ ახალ ქვეყნებს, შევიძინოთ მეგობრები და ვიყოთ მრავალფეროვანი ცხოვრებით სავსე. მინდა ვუსურვო შრომის მოყვარეობა, მინდა ვუსურვო პასუხისმგებლობის მაღალი გრძნობა და მინდა ვუსურვო სიხარული, რომელიც წარმატებას სდევს თან.